მოგესალმებით ინვენტორის შოურუმიდან, თბილისში ვართ ამჯერად და შეგახსენებთ, რომ თბილისის შოურუმი გახლავთ ალექსანდრე ყაზბეგის გამზირი 31 ნომერში. როგორც იცით, ინვენტორი წარმოადგენს მსოფლიოში საუკეთესო და ლიდერი ბრენდი გახლავთ ნესტთან ბრძოლაში და როგორც იცით, ჩვენ უკვე 10 წელია საქართველოში უკვე მოღვაწეობთ და ნესტთან ბრძოლა ჩვენ უკვე გადავიყვანეთ ხელოვნებაში. შესაბამისად, ჩვენი ნესტის შემწვევი აპარატები უკვე ათასობით მომხმარებელმა შეიძინა და შესაბამისად უამრავი ბედნიერი მომხმარებელი ყავს, რომელმაც ნესტი ძალიან სწრაფად დაასრულა. ამ ეტაპზე მე მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი ერთ-ერთი გამორჩეული და უნიკალური მოდელი, აი აქ, რასაც თქვენ ხედავთ ჩემს წინ, ეს გახლავთ ინვენტორის დიზაინერული უნიკალური მოდელი, რომელსაც მსოფლიოში არ ყავს ანალოგი, სრული პასუხისმგებლობით შემეძლია ეს გითხრათ და ეს, როგორც ბევრი თქვენთაგანი ხვდება, წარმოადგენს ერთ-ერთი ცნობილი ბრენდის ვინტაჟური ტიპის არა დინამიკს, არამედ ნესტის შემწვევ აპარატს, რომელსაც ასევე მოყვება ჰაერის წმენდის ფუნქცია. ეს დიზაინი აბსოლუტურად არის უნიკალური, როგორც ხედავთ ის, რა თქმა უნდა, ვიზუალურად წარმოადგენს ვინტაჟური ტიპის დიზაინს, თუმცა მასში მოთავსებულია ხელოვნური ინტელექტი, შესაბამისად არის ძალიან ჭკვიანი და თქვენ, ვისაც გაწუხებთ ნესტი, კონდენსატი, ძვრება შპალიერი, თქვენთან და ძალიან ხშირია სამწუხაროდ ეს, ასევე ჩნდება ობი, ზუსტად ეს აპარატი, რომელიც ძალიან მარტივად იდგმება ოთახში და მას არ ჭირდება არანაირი მონტაჟი, ის როგორც ხედავთ დგას პატარა გორგოლაჭებზე, უკაცრავად ჩამოვარდა და შეგიძლიათ განათავსოთ მოკლედ ოთახში, გადაიტანოთ ოთახიდან ოთახში და რამდენიმე საათში აბსოლუტურად ის პრობლემები, რაც ძალიან ხშირად გაქვთ, კონდენსატზე მაქვს საუბარი და კონდენსატის გამო ჩნდება ობი, რაც ჯანმრთელობისთვის არის ძალიან საზიანო, ამ შემთხვევაში თქვენ ჩვენი ვინტაჟური ტიპის უნიკალური დიზაინის, მას მსოფლიოში არ ყავს ანალოგი, შეგიძლიათ შეიძინოთ. რაში მდგომარეობს ამ აპარატის უნიკალობა? პირველ რიგში ეს არის დიზაინი და არსებობს ისეთი მომხმარებლები, ვინც ყურადღებას აქცევს ტექნიკის ხარისხთან ერთად დიზაინს. შესაბამისად, ისეთი ტიპის დიზაინის სახლები, არ ვიცი, კაფეები, ბარები და სხვა ტიპის სივრცეები, სადაც ტენიანობა მაღალია და გაწუხებთ ნესტი და შესაბამისად ესეთი ადგილები თბილისში სამწუხაროდ ბევრი გვაქვს და არა მარტო თბილისში, რა თქმა უნდა, დასავლეთ საქართველოში, აღმოსავლეთ საქართველოში, თქვენ შეგიძლიათ დაადგათ აი ეს საოცრება ოთახში და მერწმუნეთ რამდენიმე საათში, თუ საათში არა, რამდენიმე დღეში მაქსიმუმ გეუბნებით, ნესტის პრობლემას თქვენ სამუდამოდ დაივიწყეთ, როგორც ეს უკვე დაივიწყა უამრავმა საქართველოში. ეხლა მე მინდა ძალიან მარტივად აგიხსნათ ამ აპარატის ფუნქციები და დიდხანს არ მინდა გაიწილოს ეს ვიდეო. ეს აპარატი იგივეა და თქვენ ვინც გვიცნობთ უკვე ჩვენ ინვენტორს ძალიან კარგად იცნობთ ინვენტორის სხვა სტანდარტული ტიპის ნესტის შემწვევ აპარატებს, იგივე ფუნქციებით გამოირჩევა, როგორც გითხარით, ხელოვნური ინტელექტზეა ეს დაფუძნებული, ის ავტომატურად აღიქვავს ოთახის პირობებს, შესაბამისად სრულიად ავტომატიზირებულად მუშაობს, ანუ როდესაც ტენიანობა არის მაღალი, ტენიანობა როდესაც ჩართავთ დაიწევს საჭირო ნორმამდე, ის ნორმაა, რომელიც თქვენ ჯანმრთელობას და რა თქმა უნდა რემონტს სჭირდება რომ არ გაფუჭდეს, არც ქვევით არ წავა ტენიანობა და არც ზევით. შესაბამისად ნესტთან გაქრობასთან ერთად უკაცრავად ჰაერის წმენდის ფუნქცია აქვს, რომელიც ანადგურებს მიკრობებს, ბაქტერიებს, ვირუსებს შესაბამისად თქვენ გაქვთ ფანტასტიკური ჰაერი და შესაბამისად ტენიანობის მუდმივად ნორმა, რომელიც არ აძლევს ოთახს გაფუჭების საშუალებას და შესაბამისად თქვენ სუნთქავთ უმშვენიერეს და ულამაზეს ჰაერს. ინვენტორ მელოდია და თუ რატო მელოდია ძალიან მარტივი მისახვედრია, როგორც გითხარით, ეს უკვე აწყობილია აბსოლუტურად ისეთ დიზაინზე, რომელიც შეესაბამება ერთ-ერთი ცნობილი ბრენდის Dynamics და მუსიკალურ სისტემას. ეს გახლავთ 20 ლიტრიანი მოდელი, რაც იმას ნიშნავს, რომ მას შეუძლია დღე-ღამეში, ანუ 24 საათში 20 ლიტრი წყლის გატანა. ეს ძალიან ბევრი ამას ვერ ხვდება. მე გეტყვით, რომ ჩვენი ნესტის აპარატის პრინციპი არის, რომ მას დგამთ ოთახში და მას არ ჭირდება არანაირი მონტაჟი, როგორც უკვე გითხარით. შესაბამისად, ის კონდენსატი, სისვრელე, სადაც კი არსებობს ოთახში, ეს იქნება იატაკზე, კედელზე, ჭერზე, ნებისმიერ ჰაერში, სივრცეში სისვრელეს იწოვს, შესაბამისად აგროვებს მას კონტეინერში, შემდეგ ფილტრავს აი ამ ჰაერს და გაფილტრულ, გასუფთავებულ ჰაერს გიბურნებთ ოთახში. შესაბამისად ცირკულაციას აკეთებს ჰაერისას, თქვენ გაქვთ ფანტასტიკური მართლა გასუფთავებული ჰაერი და შესაბამისად წყლის ის რაოდენობა, რაც თქვენ ოთახში არის დაგროვილი და როგორც გითხარით კედლებში მაგალითად, ინახავს კონტეინერში. რაც შეეხება კონტეინერს. კონტეინერი გახლავთ აი აქ, ძალიან მარტივად გამოდის, ანუ აქ დაგროვდება ის წყალი, რომელსაც თქვენ სამწუხაროდ ხშირად სუნთქავთ, მაგრამ ამას ვერ აღიქვავთ. შესაბამისად, ეს კონტეინერი არის გაახლოებით 5 ლიტრამდე ტევადობის, მასში ჩადის 5 ლიტრამდე წყალი, შესაბამისად, როდესაც წყალი გაივსება, თქვენ ძალიან მარტივად აი ამ მცირე თავსახურიდან წაიღებთ, გადააქცევთ, არ ვიცი, ნიჟარაში სხვა ადგილას, დაახურავთ და ისევ დააბრუნებთ თავის ადგილზე. ეს რაც შეეხება ტევადობას, ფართობი გათვლილია 110 კვადრატულ მეტრამდე, სტანდარტული 3 მეტრამდე ჭერის პირობებში, შესაბამისად თუ არის უფრო მაღალი ჭერი, იქ ამ შემთხვევაში ფართობი მცირედით შემცირდება. მისი დენის წვა არის მხოლოდ და მხოლოდ 210 ვატი. 210 ვატი იწვება იმ შემთხვევაში, თუ ის არის 24 საათს ჩართული, თუმცა ხელოვნური ინტელექტის ხარჯზე ის 24 საათი არასოდეს არ არის ჩართული. როგორც გითხარით, ძალიან კარგად აღიქვავს ოთახის ტენიანობას, შესაბამისად დასვენებას აკეთებს ძალიან ხშირად, ანუ თქვენ დენის ყანონში აერთებთ, ის თავად აკონტროლებს ყველაფერს, მაგალითისათვის თქვენ მაცივარი, სახლის მაცივარი გაქვთ შეერთებული 24 საათი დენის წყაროში, როდესაც აღწევ ტემპერატურას ითიშება, ისვენებს, შესაბამისად შემდეგ ისევ ირთვება. იგივე პრინციპით მუშაობს ესეც, დენის წყაროში შეერთებულია, თუმცა დასვენებებს აკეთებს იმ შემთხვევაში, როდესაც ტენიანობა დაიწევს ნორმამდე, შესაბამისად თუ მოიმატებს, ისევ ჩართავს და გააგრძელებს მუშაობას. ამიტომ 210 ვატი და ეს 210 ვატი ხშირ შემთხვევაში ნახევრდება და ძალიან ხშირად მესამედი იწევთ ხარჯი, შესაბამისად ელექტროენერგიის ხარჯზე ჩვენს აპარატებზე აბსოლუტურად არ უნდა ირენიუროთ, რადგან ინვენტორი ცნობილია ენერგოეფექტურობით და ამიტომ არის მსოფლიოში საუკეთესო ბრენდი როგორც ენერგოეფექტურობით, ასევე მისი ტექნოლოგიით, მას მოყვება ყველა სერტიფიკატი, როგორც რაც შეეხება საერთაშორისო სერტიფიკატები გახლავთ ეს სამედიცინო ენერგოეფექტურობაზე, ხმის დეციბელებზე და ასე შემდეგ. ესე იგი, პრინციპი გავიგეთ, დანარჩენი ვიცით. თუ მე დიდხანს აღარ გავაგრძელებ, იმიტომ რომ ვინც ინვენტორს იცნობს, აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ვინც მაგალითად ჩვენი ინვენტორის ნესვის აპარატები გიდგათ სახლში, ხართ ძალიან ბედნიერები, ანალოგიურად იქნებით ის ახალი მომხმარებლებიც, რომლებიც აი ამ უნიკალურ დიზაინის აპარატს დადგამთ სახლში. მას აქვს იგივე ფუნქციები, ანუ ტენის ამოშრობა, ჰაერის წმენდა, უბრალოდ მისი ღილაკები, როგორც გითხარით, ამას ახლო კადრითაც გაჩვენებთ, არის აბსოლუტურად ვინტაჟური ტიპის, თუმცა არის ხელოვნურ ინტელექტზე და ის იმართება ჭკვიანი ტვინით. რა თქმა უნდა, მოყვება Wi-Fi მართვა, თქვენ გადმოქაჭავთ ინვენტორის სპეციალურ აპლიკაციას თქვენ მობილურ ტელეფონში და შეგიძლიათ მართოთ, როდესაც სახლში არ იქნებით ნებისმიერი ადგილიდან. განვიხილოთ ღილაკები და სისტემა თუ როგორ მუშაობს ჩვენი ინვენტორ მელოდია და მეტყველად არ ვახსენე ხელოვნება, რადგან როგორც ხედავთ, ეს ნამდვილად გახლავთ ხელოვნების ნიმუში, არის ნატიფი ღილაკები, დახვეწილი და ძალიან ბევრი და დიდი რესურსია დახარჯული, მერწმუნეთ, რომ ეს აპარატი საბოლოოდ აი ამ შედეგამდე მოსულიყო. კარგი, შეგვიძლია ჩავრთოთ აი ამ სილამაზით ჩვენი აპარატი. ძალიან მარტივად მივყვეთ. აქ როგორც ხედავთ, გახლავთ პროცენტული მაჩვენებლები, ანუ ამ ღილაკით თქვენ შეგიძლიათ კონკრეტული ტენიანობა მიუთითოთ თქვენ ოთახში, მაგალითისთვის თქვენ გნებავთ, რომ იყოს ოთახში 45%, შესაბამისად მიუთითებთ ამ ღილაკით 45%-ს და აპარატი დაწევს 45%-მდე ტენიანობას. რაც შეეხება აქ გვაქვს სიჩქარეები, შეგეძლიათ ვენტილიატორის სიჩქარე აკონტროლოთ, ეს გახლავთ პირველი სიჩქარე და ის მუშაობს ძალიან დაბალ ხმაზე ამ შემთხვევაში, მეორე, მესამე, მეოთხე სიჩქარე და ავტომატური რეჟიმი. მთავარი ძირითადი რეჟიმები გახლავთ აქ და ერთ-ერთი ძალიან საჭირო ფუნქცია გახლავთ აი ეს მაისური, ეს არის სარეცხი შრობის ფუნქცია. თქვენ შეგიძლიათ განსაკუთრებით დასავლეთ საქართველოში, სადაც სარეცხი მით უმეტეს ზამთარში არ შრება, შეგიძლიათ შემოიტანოთ სახლში, დადგათ საკიდი სარეცხთან ერთად, დაუდგათ ჩვენი აპარატი, ჩართოთ სარეცხი შრობის ფუნქცია და ძალიან სწრაფად თქვენ მიიღებთ უნიკალურ შედეგს, თქვენი სარეცხი მარტივად გაშრება. გვაქვს smart ჭკვიანი რეჟიმი, რომელიც მუშაობს ჭკვიან ხელოვნურ ინტელექტზე, შესაბამისად თვითონ აკონტროლებს აპარატი ყველაფერს ოთახში. ეს გახლავთ მექანიკური რეჟიმი, გვაქვს ასევე ღამის რეჟიმი, რომელიც ძალიან დაბალ ხმაზე მშვიდად წყნარად მუშაობს, როდესაც თქვენ გძინავთ. აქ რაც შეეხება, ეს არის ტაიმერი, თქვენ შეგიძლიათ მიუთითოთ აპარატი თუ რამდენ საათში გაითიშოს, მაგალითისათვის თქვენ იძინებთ, შესაბამისად გინდათ რომ თქვენი ძილის შემდეგ აპარატი მაგალითისათვის 2 საათში გაითიშოს, მიუთითებთ თქვენ შესაბამისად 2 საათს და ის 2 საათში გაითიშება. აქ როგორც ხედავთ, გახლავთ ჰაერის იონიზაცია, ანუ იონიზაცია ეს არის ჰაერის წმენდის ფუნქცია, რომელიც ძალიან დაგეხმარება თქვენ, რომ თქვენს ოთახში აბსოლუტურად. თავისუფალი იყოს თქვენი ოთახი ვირუსებისგან, ბაქტერიებისგან, მავნე მიკრობებისგან და სხვა. გახლავთ Wi-Fi-ზე მომუშავე, როგორც გითხარით, თქვენ შეგიძლიათ ინვენტორის სპეცაპლიკაცია გადმოკაჩოთ თქვენ ტელეფონში და აპარატი მართოთ ნებისმიერი ადგილიდან სახლის გარეთ. ასევე შეგვიძლია უკანა მხარეს შევხედოთ აპარატს, როგორც იცით, კონტეინერში გროვდება წყალი და როდესაც წყალი გაივსება, აპარატი თავად გაითიშება და თქვენ შეგიძლიათ შემდეგ დაცალოთ, კონტეინერი დააბრუნოთ უკან და თავად გააგრძელებს მუშაობას. ასევე აპარატს მოყვება სადრენაჟე სისტემა, მას მოყვება სპეციალური სადრენაჟე მილი. თუ თქვენ არ გინდათ რომ ხელით დაცალოთ კონტეინერი და რესურსი და ფიზიკური შანსი არსებობს სახლში ან ნებისმიერ სივრცეში, თქვენ შეგიძლიათ აი აქ დაერთოთ დრენაჟის მილი, გაუშვათ მაგალითისათვის სახლში არსებულ ტრაპზე ან სხვა ადგილას და აპარატი თავად დაცლის წყალს და თქვენ აღარ მოგიწევთ ხელით მისი დაცლა. შესაბამისად, ორი ალტერნატივა გაქვთ, ან ამუშავოთ კონტეინერზე, სადაც ფიზიკურად არ არსებობს დრენაჟის დაერთების საშუალება, ან ამუშავოთ აი ამ დრენაჟის მილის საშუალებით, რომელიც ძალიან დაგეხმარებათ, რომ თქვენ ნაკლები დატვირთვა გქონდეთ. აი ეს არის ჩვენი ინვენტორ მელოდია, ულამაზესი ხელოვნების ნიმუში და გააქრეთ ნესტი, იცხოვრეთ ნესტის გარეშე სუფთა გარემოში.